Тхестфелис и Сакре было садамерис, титкмис сам твианич, идилиунда дасрулдас, да деда калакис, оретас, тотхмедецлис бюджет и дамткицон. Цинаудекшем, твоеше твилиши федералурим мартволо башемова. Амгор сценарски мериам татмубам джобина да исини Сакре было смирше тавазабул бюджет из проекта татахтнен. Схтомаромели чвицадзе и годагаг мили эрти саатит гвиян чанишнес. Манамдаги бюро схтомагай марта шекешлума мериас бюджет из ахали версия да ахали регулация бишеставаса. Мириан Горгодзе адайнобс твас молэнеб Сакре было ши да исах пирдапир этерши гвертвеба мириан дайцхо ту ара схтома. Амцутэбши мимдинареобс Тбилиси Сакреболоши ригаре шесхтома садац депутатеби Тбилисис 2014 წლის ბიუჯეტის პროექტის დამტკიცების შესახებ ვრჯელობენ. Უნდა აღინიშნოს, რომ სანამ დღევანდელ სხდომაზე დადგებოდა დღის წესრიგში Тбилисис ბიუჯეტი, სწორედ ეს პროექტი იყო Тбилисис მერიასა და Сакреболо შორის რამდენიმე თვიანი დაპირისპირების მიზეზი, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებულია დღეისათვის სიტუაცია. Консультациები აქტიურად მიმდინარეობდა ამ დრომდე Сакреболоსა და მერიის წარმომადგენლებს შორის და სწორედ დღეს შეთანხმდა ორივე მხარე 2014 წლის ბიუჯეტის პროექტზე, რაც შეეხება იმ პროექტს, რომელიც ეხლა დღის წესრიგში არის განსახილველად. Ეს არის ის პროექტი, რომელიც Сакреболоს უმრავლესობამ მოამზადა და უმრავლესობის განცხადებით ამ პროექტში ბევრი არის სოციალური პროექტები და მინიმუმამდე არის პოლიტიკური კორუფციის რისკი შემცირებული. Რაც შეეხება Сакреболоს უმცირესობას, ისინი აღნიშნავენ, რომ შეიძლება სადავო მუხლები ბიუჯეტის პროექტში კვლავ იყოს დარჩენილი, თუმცა საერთო პოზიციიდან გამომდინარე ისინი მზად არიან წარმოდგენილ პროექტს მხარი დაუჭირონ. Სულ ცოტა ხნის წინ Сакреболоში ასევე გაიმართა ბიუროს სხდომა და ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით დამატებითი განცხადებები სხდომაზეც გაკეთდა. სამთვიანი საკმაოდ სერიოზული ჭიდილის შედეგად გარკვეულწლად გაჩნდა სერიოზული საშუალება აღდგეს ქალაქის მართველობაში სამართლიანობა. Сакреболом რეალურად შეძლო მოითხოვა და ერთგვარი პოლიტიკური თანხმობაც მიიღო ოპონენტებისგან და მე მინდა გითხრათ, რომ ის ბიუჯეტი, რომელიც დღეს გამოდის, მისაღებია არა მარტო იმიტომ, რომ პოლიტიკური თანხმობა, არამედ იმიტომ, რომ უმცირესობის წევრებსაც გეძლევათ რეალურად თქვენს აკონტროლოთ ხარჯვითი ნაწილი. აი ამ თვეების განმავლობაში ფაქტიურად ჩვენ დავკარგეთ დრო, შეგვეძლო უფრო ადრე დაგვეწყო ამაზე მუშაობა ყველას ერთად, რომ არ ყოფილიყო ეს პრინციპული პოზიცია თბილისის მერი მთავრობის გადადგომასთან დაკავშირებით. ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ უმრავლესობა გთხოვდით, რომ მივსულიყავით კონსენსუსამდე. Ის მთავარი პრინციპი, რომელი პრინციპის გამოს დღეს უმრავლესობა მიდის იქითკენ, რომ მიიღოს ბიუჯეტი. Ეს არის ის პრინციპი, რომელი პრინციპის წყალობითაც დღეს ჩვენ შეგვიძლიათ ამათ თქვა, რომ Сакреболом გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯი იქითკენ, რომ რეალურად თბილის თვითმმართველობა დაუბრუნდა. Რაც შეეხება რეგულაციებს და სხვა კონტროლს, მე ვფიქრობ, არანაირი პრობლემა არ არის. Ეს კონტროლი იდეო გამგებლობებზე ხორციელდებოდა ადრეულ პერიოდში და ალბათ დამეთანხმებულა ის რვა მაჟორიტარი, რომელიც წარმოადგენდა ის ანსამბლს თბილის საკრებლოში, ბატონი თავმჯდომარე, ბატონი მერავი, რომ ნამდვილად ამ რვა მაჟორიტარის მხრიდან გამგებელ გრიგალაშვილზე ყოველთვის იყო კონტროლი. განცხადებებიდანაც კარგად ჩანს, რომ არსებობს მოლოდინი, რომ სხდომის მიმდინარეობისას, როგორც Сакреболоს უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წევრები ერთხმად დაუჭერენ მხარს წარმოდგენილ პროექტს. მე შეგახსენებთ, რომ თბილისის Сакреболоში ბიუჯეტის პროექტის განხილვა ოფიციალურად მესამედ მიმდინარეობს და ეხლანდელი პროექტის მიხედვით თბილისის ბიუჯეტი 785 მილიონს შეადგენს, თუმცა დაველოდოთ შედეგებს, საბოლოო შედეგს ჩვენ სხდომის დასრულების შემდეგ აუცილებლად გავიგებთ. Მადლობა მირიან, ეს იყო პირდაპირი ჩართვა Сакреболодан და ჩვენ Сакреболоს გადაწყვეტილების მიღების თანავე კიდევ ერთხელ ჩავთავთ პირდაპირ ეთერში.